Шехедет Кайлс და შემდეგ თოჯინას, რომელიც მისი მოსახელეა და საოცრად გავს მას. მე და ჩემს თოჯინას ერთნაირი ტანსაცმელი გვაცვია, რაც კარ განწყობაზე მაყენებს. მე მყავს მეგობარი, რომელიც ჩემი მსგავსია. Кайл Чанги дедастан ერთად ვირჯინიის შტატის ტაისონ კორნერში მდებარე მაღაზია ამერიკელ გოგონაში საშობაო საჩუქარს ირჩევს. ხანმოკლე ძიების შემდეგ მან თოჯინი შეძენა გადაწყვიტა და დედა იქვე მაღაზიაში მდებარე თოჯინების სალონში წაიყვანა. Did you want to get her cleaned head to toe? Sure. All right. The spa the locks. Кайлმა პირველი ამერიკული თოჯინა ჯერ კიდევ დაბადებისთანავე მიიღო. მას შემდეგ მისი თოჯინების კოლექცია ნელ-ნელა იზრდება. Yeah. I have სულ 9 ამერიკული თოჯინის მფლობელი ვარ. დედაჩემს საყიდლებზე სიარული რომ უყვარდეს, უფრო მეტი მექნებოდა. ყველაზე ძალიან ის მომწონს, რომ მსგავსი სათამაშოები ბავშვობის უცოდელ ხანაში დაბრუნებას უწყობს ხელს. ასე რომ ამერიკელ გოგონებს თოჯინების არსებობა ხელს უწყობს თავი ისევ პატარებად იგრძნონ, თუნდაც ცოტა ხნით. მაღაზია ისე თოჯინებს ყიდის, რომელიც ამერიკის ისტორიის სხვადასხვა პერიოდს ასახავს. თოჯინა სახელწოდებით კიტ კეტრიჯი დიდი დეპრესიის დროს შეიქმნა. გასაყიდად გამოტანილი თოჯინების გარეგნობაში შესაძლოა საკუთარი შვილი ამოიცნოთ. თუ თქვენი შვილის დამახასიათებელ აქსესუარსაც დაუმატებთ მას, ამ შემთხვევაში ფასი $100-დან ზევით აიწევს. მიუხედავად ამისა, მყიდველები გაზრდილ ფასებს არ უჩივიან. ამ ოჯახის წევრები, შვილიშვილი, ბებია და დედა თოჯინას ერთად ყიდულობენ. მომწონს ისტორიული ასპექტები და პროდუქციის ხარისხი. Патаребисатვის სხვისი ფეხსაცმელებით სიარულის უნარჩვეობის გამომშვება კარგია. ანალოგიურია, როცა სხვისი ცხოვრების შესახებ კითხულობ და მის სამყაროში შედიხარ. ვალერია ტრიფი ამერიკელი ბავშვებისთვის გამოცემული 30-ზე მეტი წიგნის ავტორია. მისი მკითხველის ასაკი 8 წლიდან განისაზღვრება. კაილ ჩანგი ვალერია ტრიფის წიგნების მოყვარულია, მაგრამ თოჯინების შეძენას არ აპირებს. ფიქრობ, რომ შვილები არ მეყოლება, რადგან ექიმი მინდა გამოვიდე და ოჯახის შექმნას არ ვაპირებ. ასე რომ სამომავლოდ კაილი თოჯინების ფსურულთა შეძენის რიცხვს აღარ განეკუთვნება, სამაგიეროდ მაღაზიებს მომხმარებელთა ახალი ტალღა უკვე ავსებს. რუსუდან წერეთელი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.